რამდენად ხშირად უნდა გაიწმინდოს სარეცხი მანქანა ავნიტით და როგორ მოქმედებს ის? მანქანის გაწმენდა რეკომენდირებულია ყოველთვიურად. თუმცა გამოყენების ინტენსივობიდან გამომდინარე, თუ მანქანა ხშირად იტვირთება ან ამჩნევ უსიამოვნო სუნს და დაბინძურებას, გაწმენდა შეიძლება უფრო ხშირადაც ჩაატარო. მაგალითად, ორ კვირაში ერთხელ. განსაკუთრებით თუ ხშირად რეცხავთ დაბალ ტემპერატურაზე. იყენებთ ფხვნილ სარეცხ საშუალებად ან მანქანა ხშირად მუშაობს. როცა ავნიტს სარეცხ მანქანაში ასხამ 60 გრადუს ტემპერატურის რეჟიმზე რთავთ 15 წუთი. ის იწყებს გადანაწილებას მანქანის მთელ მექანიზმში. ასე აღწევს შლანგებში, მილებში, იქ სადაც ხელით გაწმენდა შეუძლებელია. მილები, სადრენაჟე სისტემა, ბარაბნის უკანა კედელი, ფხვნილის გამანაწილებელი შიდა არხები. სწორედ აქ ხდება უალტერნატივო საშუალება. ავნიტი შლის და ათავისუფლებს სარეცხი მანქანის შიდა ნაწილების წყლის მიერ გაჩენილი კირქვის ნადებისაგან. ასევე მისი ანტიბაქტერიული და ანტისოკოვანი ეფექტით ავნიტი აშორებს ობს და სოკოს. ხშირად ვითარდება ტენიან და დახურულ ადგილებში. რატომ არის აუცილებელი რეგულარული გაწმენდა? თანხმებით იმისთვის, რომ ტანსაცმლის სარეცხი მანქანამ თავისი საქმე კარგად შეასრულოს, პირველ რიგში თავად სარეცხი მანქანა უნდა იყოს სუფთა მდგომარეობაში. დაბინძურებული მანქანა ვეღარ რეცხავს ეფექტურად სარეცხს. ტანსაცმელზე რჩება ლაქები და უჩნდება უსიამოვნო სუნიც. ავნიტის რეგულარულად გამოყენების შედეგად მიიღებთ სუფთა, სურნელოვან სარეცხ მანქანას, რომელიც უკეთ რეცხავს და უფრო დიდხანს გემსახურებათ.